კიდევ ერთი ახალი წელია დღეს, მოგეხსენებათ. ერთი უკვე ვიზა იმეთ 31 იანვარს, 31 დეკემბერს უბრალოდ 14 იანვარსაც საქართველოს ძველი თახალწელს აღნიშნავს და გვინდოდა რაღაცნაირად შეგვექმნა საახალწლო განწყობა, თბილი, ასე ვთქვათ. ამიტომაც დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი ზაზა ვეფხვაძე, რომელიც ტრიო სიმის სოლისტი გახლავთ და ვეცდებით მასთან ერთად კარგი განწყობა შეგიქმნათ. მოგესალმებით ბატონო ზაზა. მოგესალმებით. დილამშვიდობისა და გილოცავთ ახალ ძველს. ყველაფერს თქვენც ასევე გილოცავთ. სიკეთე, სიხარული, სიყვარული რა თუ კი რამე. კარგია. და გვემღერებოდეს რაც მთავარია. ახალი სტუდია და რა ვიცი, გაფართოება და დიდი მადლობა ბატონო ზაზა, თქვენ წარმატებებს გისურვებთ თქვენს ჯგუფთან ერთად. დიდი მადლობა. მოდით ვისაუბროთ ტრიო სიმზე. რა თქვენი საუბრის მთავარი თემა იქნება რა თქმა უნდა დღეს. დიდი ხანია არ ჩანს ტრიო სიმი, თუმცა უნდა აღნიშნოს ისიც, რომ ქართულ ესტრადაზე ხშირად ბევრი არაფერი ხდება. მოდით ვითხრათ ახლა სათხარც. გასულ წელს დიდი კონცერტი ჩატარდა, გაიხსნა ვარსკვლავი ტრიო სიმის. კი ბატონო. სად არის და რას აკეთებს ბოლო ერთი წელიწადია ტრიო სიმი? ძირითადად სახში ვართ და რა ვიცი, სუფრიდან სუფრაზე ხდებით ერთმანეთს და საქართველოა მაინც და ამას ვერ გავიქცევი და ნუ რას ვაკეთებთ ახლა შარშან ქონდა ესეთი საფხულის განმავლობაში ათ ქალაქში ჩავადალეთ კონცერტით, საქართველოს უფასო კონცერტები ხალხისთვის. ჩავდიოდით ვაფრთხილებს გამგეობას. ნებადეჯებოდნენ ხალხს და ჩავჩვენ ჩავდეთ ყოველი კარი ანაზღაურების გარეშე ტიბისი ბანკის შეწყობიდან ხარდაჭერით და ესე 10 ქალაქი მოვიარე და იმედი ახლა ამ გაზაფხულსაც იგივეს გავაკეთებთ, რა ვიცი, ხალხი მაღფილი იყო და რაღაც მონატრებული იყო ხალხ სიმღერას, ქალაქურ სიმღერას, რაღაცა აი შეხებაში როა პედაპირ სხვანაირად აღიქვას და რაღაც კაი სამკარ საოცარ საღამოები იყო, მინდა გითხრათ. ყველაფერმა კარგად ჩაიარა და ალბათ გავაგზელებთ, რა ვიცი. ყველა ქალაქში მინდა და ყველა სოფელში ჩავიდეთ. აი პროგრამა რო ისე ჩვენ რაც ვიცით ძველ სიმღერებს ვერიხათ, თუ რამე ახალი სიმღერები ხო არა გვაქვს? ძველ ახალი გამწე აი ხლა მემას ვარსკვლავის გახსნის დროს რო იყო რაღაც სიმღერები და რაღაც 3-4 სიმღერა იყო ახალი დამატებული იყო ჩვენ ძველ სიმღერებს. აი ეს არის ჯერ ახალი, აი ხლა რა ჯერჯერობით აფერი არ გამოჩენილა და თუ ვინმე გამოჩდება აგერ ეკრანიდან თხო ყოველას, თუ კი ვინმე საქს ვინ წევი მე წეს და ერიდება, ნუ გერდებათ, მოიტანეთ, ნახავ თუ ჩაჭდება ჩვენ გემოვნებაში და ჩვენ სტილში სიამონები შევასრულებთ. აი რეპერტუარზე ვისაუბროთ. განვისთით ნაგემას რა ქვია, სიმცირეს სიმღერებს. რეპერტუარზე ვისაუბროთ. თქვენ როგორც გვითხარით, უკვე კომპოზიტორებთან თანამშრომლობთ, ძალიან ბევრ კომპოზიტორთან, რომლებიც წლების მანძილზე გიწერენ სიმღერებს. თქვენ თავად არჩევთ, ვინ არიან ეს ადამიანები, რომლებიც თვითონ გთავაზობენ? თქვენ თავად არჩევთ თუ როგორ ხდება ურთიერთ შეთანხმებით ეს ყველაფერი? ძირითადად გთავაზობენ, იმიტომ რომ სულ 2-3 სიმღერა, როცა რომელიც აი ესე ჩვენი თხოვნით დაიწერა და ირგებთ ამ სიმღერებს, რომელსაც თავაზობთ. მე როგორ არის, რომ სიმღერას წერენ და გვირეკავენ, რომ ჩვენ გვაქვს სიმღერა, გონია რომ თქვენ უნდა გამოგივიდეთ, მოიხდნენ და ვიდეოთ ვისმენთ. არა, იმ წუთში ვერ წყვიდავთ, იმიტომ რომ მარტივია, ეგრ მარტივად არ ხდება, მოგვაქ მუშაობთ და თუ ჯდება ჩვენში და ვითავისებთ იმას აბღერიორა. თუ არ ძალიც ნამღერი სიმღერა, ეგრევე ეთყობა, რომ ძალით არის ნამღერი და ძალით არც ერთი სიმღერა არ გვიმღერია, მინდა გითხრათ, რომ ყველა არის ჩვენი, აი ჩვენი გაზრდილია. გულით ნამღერი. იმა კომპოზიტორმა შექმნა დაბადა სიმღერა, მე ჩვენ გავსაკეთეთ რა. ამიტომაც გამოდის ალბათ ესე ყველასთვის საყვარელი ეს სიმღერები, რადგან გულით მღერი. ალბათ თუ ესე საყვარელი, ალბათ ამიტომაც, რა ვიცი. ბატონო ზაზა, 27 წელიწადს ითვლის უკვე ტრიო სიმი. კი, 27 წელი. საკმაოდ დასრულია, შეიძლება ითქვას თქვენი ჯგუფი. კი. როდის და სად შეხვდით ერთმანეთს? ვიცით რომ ტექნიკურ უნივერსიტეტში შედგა თქვენი პირველი შეხვედრა. გპი ერქვა, გპი. ხო და ჩვენ ახლა თაობა ცოტა რეზო ჩვენზე უფროსია. მე მეორე ზურა ჩემზე არის რაღაც 2 წლით. პატარა, 3 წლით. და ნუ ყველამ ერთი გზა გავერთ პრინციპში გპიში. გპიში იყო საოცარი ბუმი იყო აი ხელოვნების რა. ყველა ფაკულტეტი, 15 ფაკულტეტი იყო, ყველა ფაკულტეტი უნდა ყოლოდა ანსამბლი, ვოკალური ანსამბლი. უნდა ყოლოდა რაღაცა, რაღაცა ის იუმორისტული ჯგუფი და ყველას ყავდა რა იქ კლასიკური ინსტრუმენტების შემსრულებლები და ასე შემდეგ რა და ტარდებოდა ოლიმპიადები. და იყო შეჯიბრი და მთელი წელი მომზადდეთ რომ აი ოლიმპიადაზე იქ უნდა და ჭამდით ერთმანეთს. სწავლას როდის გაასწრებით? აი სწავლას როდის აიცე რა. სწავლასაც გაასწრებით, მაგრამ ძირითადად ხო გეუბნეთ, იყო საოცარი ის იყო რა, იმ ხელოვნების. გამოდის ფაქტობრივად გპი-მ გაგვიზარდა ეს რა, როგორი მუსიკები რა, ყველაფერი ხო რა, ძველია ეს თქვენი თაობა. ორკესტრი იყო საოცარი ორკესტრი გპი-ში 50 წელიწადში. ჯაზ ბენდი ხო ცნობილი. ბუშის
ცნობილი ორკესტრი იყო. Ai că dar mă colo, mero, ceva bale, GPS, capela și mero, mero, și uite ca să-și mero, orkestri, mero, trio, pirul, trio, ca ochete, orkestri, mete, murtata la șuli, da, coba, giguva șuli, ca vite. Așa, ce mi va arăbi, ha, ai mă spune. Da, ai că da, uite, etra. Da, ai că da, mă colo, buli, modi, ha, da, mero, ai sotmus, dar vați el, colo, medale, zo, șopti, tetvanis, da, tamazi, orgionicidze. Istini, tavi, zo, salke, trio, condat, nu, zara, paize, sta nertat. Da, absolut, lui acoda, și nu rasi za oda. Da, aici mi-o farmec. Absolut, lui da. Ai că dan samo vedit. Da, se uzda și cele, că mere zura și mu ceai în la tamas. Mere cobai, că mere zura, bolos, zura și. Hanat, am să hăl să-i nerciune, tu că-ți le bie. Să hăl să-i nerciune, tavidan. Tavidan, zic, ce nume gobăriș. Corporația Sergă, Simi, Romel Mațcata, pe lui el gitare, bine, gurida. Ai robot simt că nu vrei să-i rodit mașina. Să-i rodit mașina. Tan simi, gitara, simi, ragața, da, mă, tu simi, ratu, Camirebi, camirie, se zahten, mi-e o trei semestre, iar cu asta, zahpulis perioada, practica, zahpulis, rusecim, ideo, da, zahpulis, uchoeci, zahpulis, coi, casule, vidan, zahpulis, șadio, dixin, scoada, cu gremi, din calache, vidan, zahpulis, ca și scoada, scoada, ce am odio, din studente, vidan, cu erti, hrianțeli, da, trostare, bada, megobro, bada, gacno, bada, cu la pericol, cu la pericol, ai, dubda, dubda. Ai, popularul e bic, ne vodit. Nu are ușor. Organizezi, da, O, pe ce am pierdut, rovi ugheri, martor rovi ugheri, e cozi se rog, magnolia. Cine ughida de anul ugheri, da, mașină, cine ughida magnolia ugheri, da, o să-mi se aita, ce stăm, voi ce sunat. Anu, solo și esul le bargi, ți-i ați mașinat, da, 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 Zita zura, ce ni? Al componi medi magram. Tu când îi roli fii tamaragi. Uit fotoli șeni. Zazem o simți me care ca holia. Îndată sula șeni, gana gaparenii la șeni gana. Amita sta conovia i se guli misi schovata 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 u drui gamagone ame aravici rato marchenici alaba chemo maganoli O aseti tuti da obrunebeli jerho marconia Mi guato von mara da ma samkhareti skartaraga sarmagonia Shoreuli mtebi shoreuli zgvebis tarapova Gakhogonia Rogona mina dashenta Rogo Mine da șene tane ce Magnolia. Ai ca ixele, ca vedem bolos. Și trebuie că ideea, trebuie să dăm o dată. Mașlar, ai mai mișmer, mașlar nu mă gândeam.
Magam zaarstobili simghera ekha chem. Ki, ki, ekha tsenu ki mghero da mash dadiani saotsari kalbatoni da. Povisi populyaruli iqo da. Ki, zalya. თქვენ ამღერეთ ახლებურად ალბათ მამაკაცის ხმით. მაგრამ მე ერთი რაღაცა მაინც მინდა, ესე იგი, აი მაგათ აი ტრიო სიმე, ესეთ ქალაქური სიმღერები, ხო დავშვათ, ცისფერი ტრიო იგივე და ესეთი ჯგუფები ხო ყავს საბედიეროდ არაფერი ბევრი ბევრი ყავს მაგათ. ეხლა რაღაც ახალი იმას მომსმინე, აა სინათ ინტერნეტში ვიყავი და ლეგენდა, ტრიო ლეგენდა თუ არ ვთქვი, ლეგენდა თუ არა ლეგენდა არა. ქართული? ქართული, ქართული. ტრიო ისიც ახლა ვერ ვქვათ კაცო, არ მაქვს საოცრად წერილი, პატარა ახალგაზრდა ბიჭები არ ახლა ახსულ ახლები არიან, აი ახალ ისე საოცრად შერწმული ხმები ძალიან მომეწონა რა და აქედან მინდა რომ გააგზელებ ბიჭებო ძალიან кайფი. ბალადა, ბალა, ტრიო ბალადა. ბალადა. და ეს კონცერტები მაინც წირია ხო ალბათ. კონცერტი მინდა გიხოთ საერთოდ არ არის. არ არის ხო. რო არ ყოფილიყო, ახლა გეტყვით თუ რაღაც იუბილე არ არის და საქართველოს სულ არის ორი კონცერტი. ორი იმართება, ერთი არის 26 მაისს და ერთი არის ახალ წელს. აჰა. მეტი კონცეფტი, აი ესეთი კონცეფტი, რასაც ყია რომ ვიღ სახელმწიფო სტრუქტურა აკეთებს ხალხისთვის, არის ორი. 26 მაისი, 31 იანვარი. დეკემბერი. დეკემბერი, აი, რო თქვი 31 იანვარი, იქიდან ის იმიზე ჩავიშდება სულ ეს 31 დეკემბერი. ხო და. აა, რო არ ქონოდ ახლა ჩვენ ეს ჩვენ იმით არ წასულიყავდი უფასო კონცერტები არ ჩაგვედა, კონცერტი საერთოდ არ გვექნებოდა. მე შე მინდა გითხრათ რომ 500-ზე მეტი კონცერტი გვაქვს ჩატარებული საფრანგეთში. გაცილებით მეტი კონცერტი გვაქვს საფრანგეთში ჩატარებული და საქართველოში. ეს გასტროლებით იყავით წასული, მინდეს მიწვევით თუ? არა, გასტრო ჩვენ ყავს იმპრესარიო რომელიც არის ფრანგი და იგი დაუკვე ჩვენ პირველი ჩასვლა იყო 95 წელი იყო როცა წავედით პირველად, მაშინ გოჩა ჩოგოვაძე ჩვენი რექტორი იყო გპ-ში და მე საქართველოს ელჩად და ინიშნა სა პარიში იყო და მე გოჩამ ვიგვიწვია პირველად 26 მაისთან დაკავშირებით ჩავედით მაშინ. შემდეგ იყო ჩვენი სოლო კონცერტი გავაკეთეთ იმაში საქართველოს არ ქონდა სოლო კონცერტი. იქ ემიგრანტებთან თუ არა არა მიღება იყო იმას საელჩოში იყო მიღება 26 მაისთან დაკავშირებით და მოდი უცხოეთ სხვა ქვეყნების ელჩები რაღაც დიდი მიღება იყო და იქ მე ჩავგვინ ჩვენ როგორც ახლა ყოფილი სტუდენტები და ჩვენ მეგობრობთ უკვე მეგობრობაში იყო გადაზდილი ჩვენი პედაგოგი ჩვენი პედაგოგი იყო და მე როგორ დავმეგობრდით და იმას ქენით რა ქვია აი იყო ჩავ პირველი იყო ესე შემდეგ ჩამოსული იყო საქართველოში ჩვენთან იყო იმაში ინსტიტუტში სორბონის უნივერსიტეტის რექტორი ხო და ერთ საღამოსაც სადღაც სუფრაზე მოგისმინა მოგისმინა და გითხარ თქვენ უნდა მიგიწვიოთ იმას სორბონის იუბილეზე იმაში საპარიში ну а хоть чем-то так и батону ту мигуцу ჩვენ ჩამოვალ. ага იმ ნიჭი იმდენი გვეუბნებოდა ჩვენ უნდა მიგიწვია და მე ალბათ ეს მორიგის ჩავლილის არის მიწევა. რეალურად მოგვივიდა მოწევა და სორბონის უნივერსიტეტში სორბონის იუბილეზე სორბონის გრანდ ამფითეატრში რომ სადაც ალუმღერი არავის 1000 კაციანი. ის არის ამფითეატრი სადაც რეგალიებს გადაცემა რა სიმპოზიუმი რაღაც იმართება რიშელიეს აშენებულია მინდა გითხრათ კარგი. პირველად ვიმღერეთ ჩვენ. აა. თანხმებში გაშლილით ალბათ იქ 1500 კაციან დაბეჭდით. ერთი მეგობარი დავიმატეთ მე თემურ სიყმაშვილია, მე დავიმატე მე სამი ხმა მაინც ახლა მთელი კონცერტი სამი იდგე სცენაზე და 4 ხმას მეტი ისაგაკ კვარტეტია ხალხურს მეტ კარგად უფრო ღერი ხართ ხალხური ინსტრუმენტები ჩავრთეთ რაღაცებს და რაღაც კაიკოც კარგი კონცერტი გამოგვივიდა პრინციპში. ხო და იყო მე იყო ესეთი მაგარი მომენტი რომ იქიდან რომ ჩამოვედით აა ზუსტად სადღაც ერთი თვე იყო იმას ბატონი ედუარდ ჩევარნაძის დივანი გვირეკავს რომ თქვენთან ერთად უნდა ვახშამიო პრეზიდენტს. ნუ კარგი ახლა წავ. კი ბატონო, ქალია თუ დოგი, ქალია და ბიზნეს ცენტრი იყო იმ თაწმინდაზე. იქო მოგზანდითო საღამოზე 8 საათზე ხო მხვალ 8 საათზე. კი ბატონო, ავედი და შარლაზნაური შევ. დაგხვდა თუნდაც ჩუმად არის ჩამოსული, იგოგნიდოთ მაშინ, არავინ არ იცოდა. შარლაზნაური შეკვდა და დაგხვდა და ნუ ახს მივახშმეთ ერთად, იქ ვიმღერეთ რაღაცა და შარლაზნაური ასე გურებს და სულ რა ქვია, ვეო ქართული სიმღერა საერთოდ არ ვიცოდი თუ ესე გლამბაზი და ესეთი მრავალხმოვანი იყო. არ დაბადებული ახალციხეში. ხო. იყო ჩამოსული რამდენიმე წელიწადში. ხო და მოკლედ. გახსნაზე. ხო და ის რა ქვია, მეო თქვენო მიგიწევთო იმაში და საფრანგეთში და მე ვთქვათ ერთად ვიყავით მე ერთ თვის წინ მეთქი სორბონაში ხონდა რა თქონდათო სორბონაში თქვენ კონცერტი ხონდა ჩემი ოცნებაა იყო და როგ მესწავლა და მემღერაო და არც მიმღერია და ვერ შევსწავლეო თქვენ როგორ მოხდითო და შევანაძე შეხედა
შენ ესენი მიწვი ოლიმპია გაუკეთეო და სორბონას ჩვენ გაიგე. სორბონას ჩვენ ჩაგიწყობთ, ხო? ბატონ ზაზა, ესე იგი ჩვენ საუბარს ვერ დავამთავრებთ, შევიძლია ვისაუბროთ. ვილაპარაკოთ, მაგრამ თვითონ მეტეს ძალიან ბევრი ისტორიები გაქვთ და ძალიან ბევრი რამ გადააქთენიათ თავს, რა თქმა უნდა და მადლობა უნდა გითხრათ. დიდი მადლობა ბრძანებისთვის, მუსიკალური პაუზისთვის, ასე ვთქვათ და მინდა რომ გისურვოთ წარმატებები, ბედნიერება, რა ვიცი, კეთე სიხარული, როგორც ყველა ადამიანი. და რა თქმა უნდა, აქტიური სამუსიკო კარიერა, რაც და უნდა დავკვირდეთ, რომ ჩვენ ახალ სტუდიაში გადავდივართ რამოდენიმე კვირაში და სამივე რო დაგპატიჟოთ და რომ მოგზანდეთ აუცილებლად მოგოჩით ამის პირობა. დიდი მადლობა პირობა, მე რაღაც რა თქმა უნდა ლაბარაკი. რადიოში ჩართული მაქვს მარტო. პალიტრა. მე ვიყავი პალიტრა მაქვს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს და სხვაგან არც ვთავ რო არ მოგატყუოთ. სულ მაქვს, სულ მაქვს ჩართული ეს რადიო და ახლა ბიჭებიც ესე არიან ჩემი მეგობრები, მე თვითონ ზაქ ჩვენი უახლოესი ადამიანები შრომობენ აქ, მარიკა დარჩია ჩვენი მეგობარი და დიდი მადლობა, განაგრძობთ იმედი მაქვს ასე. დიდი მადლობა თქვენ რო აი სიმღერა დაგვიტოვეთ სანამ წახვალ. გაგახსენეთ, დაგვიტოვეთ ერთ სიმღერას, მაგრამ ვიცი რამდენად შედო, ხო გეუბნები მე გიტარაზე რაღაცა. ძალიან კარგად შეძელი დაბლუ. ძალიან კარგად გამოვიდა. არ ვიცი, არ რამდენად შეძლებ არის, მაგრამ ვეცდები ყოველ შემთხვევაში. თოვლი აგარე თეთრი ფანტელი ჩემს პანჯარასთან ზრმლივითა დადანა არ ვიცი ასე უზომოდ ალბა უშენო მაზე არა მაზე ობს უშენო სიცოცხლეს არ ვინოდა უშენო და მე სიყვარულო მა შემქმნამ გავარი რავაღარაბარო სიგათი დავაზლიო არა იქ მისქვეყარა ამაზე მეტი მიყვარხარ ძლიე უშენო მაზე არა მაზე ოს უშენო სიცოცხლეს არ მინადა უშენო უშენო მაზე არა მაზე ოს უშენო სიცოცხლეს არ ბრავო. ამდილით ა აღელია სიმღერა ძალიან დიდი მადლობა. პირიქით დიდი მადლობა გაგახსენდი და წარმატებები და სიხარული და ეს რაღაც საოცარი წელი მინდა იყოს თქვენ. დიდი მადლობა თქვენი ოჯახისთვის და თქვენი ტელევიზიისთვის და თქვენი დაზაბებხვაძე ტრიო სიმის ერთ-ერთი წევრი გვსტუმრობდა დილას და იმედი მაქვს რომ ძალიან კარგი განწყობა შეგიქმნათ ისევე როგორც ჩვენ ძალიან მალე დაბრუნდით